საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია სილკნედი. ჩვენი გაკვეთილის თემა: დედამიწის დღეღამური ბრუნვა და სასაათო სარტყლები. მოგეხსენებათ, დედამიწა რამდენიმე გვარ მოძრაობას ასრულებს, რომელთაგან უმნიშვნელოვანესი გახლავთ ჩვენთვის ერთი თავისი წარმოსახვითი ღერძის გარშემო მოძრაობა. ეს მოგეხსენებათ გლობუსია, დედამიწის მოდელი, და დედამიწა თავისი აი ამ წარმოსახვითი ღერძის გარშემო, მართალი ამას არავითარი ღერძი ბუნებაში არ აქვს გაყრელი, არამედ წარმოსახვითად აი ამ ღერძის გარშემო ბრუნავს დასავლეთიდან აღმოსავლეთის მიმართულებით და ერთ სრულ შემობრუნებას, ანუ აი ერთი წერტილი რომ ავირჩიოთ ჩვენ, აი ეს წერტილი ერთი სრული შემობრუნების შემდეგ ისევ ამავე ადგილზე რომ მოვა და აი ამ ერთ სრულ ბრუნს თავისი წარმოსახვითი ღერძის გარშემო დედამიწა ანდომებს 23 საათს 46 წუთსა და 4.9 წამს. ეს რიცხვი ასეთი დაზუსტებით უგულებელყოფილია ჩვენს რეალობაში და დამრგვალებულია და ვამბობთ, რომ ერთ სრულ შემობრუნებას დედამიწა თავისი წარმოსახვითი ღერძის გარშემო ანდომებს 24 საათს. ჩვენ ვიცით, რომ წრის გრადუსული ზომა შეადგენს 360 გრადუსს. აი ეს 360 გრადუსი რომ გავყოთ ჩვენ 24-ზე, ანუ 24 საათს რადგან ანდომებს შემობრუნებას, მივიღებთ 15 გრადუსს. ეს ნიშნავს, რომ ყოველ 1 საათში ყოველი წერტილი გაივლის 15 გრადუსის ტოლ 15 გრადუსიანი კუთხით შემოწერილი რკალის სიგრძეს. ახლა ჩვენ თუ გავიხსენებთ იმას, რომ დედამიწა სფერულია, სფერული ფორმის არის, ეკვატორის გარშემო შედარებით უფრო გამოზნექილია და პოლუსებთან შებრტყელებული. ეკვატორიალური რადიუსი 21 კილომეტრით აღემატება პოლარულ რადიუსს. აი ამ ყველაფრის გათვალისწინებით ეკვატორზე აი ეს 15 გრადუსიანი რკალით შემოსაზღვრული, 15 გრადუსიანი კუთხით შემოსაზღვრული რკალის სიგრძე განსხვავებული იქნება, ანუ უფრო მეტი იქნება, ვიდრე პოლუსებისაკენ თანდათანობით ეს დაიკლებს. აი აქ ჩვენ ნახაზზე ვხედავთ, რომ აი ეს სიგრძე, ხო, რომლითაც ეს მერიდიანის რკალი არის ფაქტობრივად, აი ეს აი ამ სიგრძეზე ვსაუბრობთ. ეს სიგრძე განსხვავებულია ეკვატორსა და პოლარული არეალებისკენ გვაქვს კლება. კერძოდ, ანუ ეს არის ზუსტად სიჩქარე, თუ რა სიჩქარით მოძრაობს დედამიწის თითოეული წერტილი თავისი წარმოსახვითი ღერძის გარშემო. ეკვატორზე ეს სიჩქარე შეადგენს 464 მეტრ წამს. მაგალითად, თბილისის განედისთვის ეს მონაცემი, იგივე ეს მონაცემი იქნება 347 მეტრ წამი, ხოლო სანქტ-პეტერბურგისთვის, რომელიც კიდევ ჩვენზე უფრო ჩრდილოეთით მდებარეობს, იგივე ეს მონაცემი იქნება 232 მეტრ წამის ტოლი. ესე იგი, კუთხური სიჩქარე აი ეს თანდათანობით კლებულობს ეკვატორიდან პოლუსებისკენ. ჩვენ დავადგინეთ, რომ ყოველ 1 საათში 15 გრადუსიანი რკალით 15 გრადუსიანი კუთხით შემოსაზღვრული რკალის სიგრძეს გადის დედამიწის თითოეული წერტილი. ამ ყველაფრის გათვალისწინებით დედამიწის ზედაპირი დაყოფილი გახლავთ 24 სასაათო სარტყლად, ვინაიდან ერთ სრულ ბრუნს დასჭირდება 24 საათი და აი ამ 360 გრადუსის გავლას. პირობითად შეთანხმდნენ ასე, აი სადღაცდან ხო უნდა დაწყებულიყო ათვლა ამ სასაათო სარტყლების. ჩვენ ვიცით, რომ ლონდონზე გამავალ მერიდიანს ეწოდება ნულოვანი მერიდიანი,
ანუ გრინვიჩის მერიდიანი, ვინაიდან ლონდონის გარეუბანში მდებარე გრინვიჩის სახელობის ობსერვატორიაზე გადის ეს მერიდიანი. ეს არის საწყისი. მერიდიანების ათვლა იწყება აღმოსავლეთით 180 გრადუსამდე და დასავლეთით 180 გრადუსამდე. პირობითად შეთანხმდნენ ასე, რომ ნულოვანი სასაათო სარტყელი უწოდონ იმ ზოლს, რომელიც ნულოვანი მერიდიანიდან 7.5 გრადუსით აღმოსავლეთით და 7.5 გრადუსით დასავლეთით გადაზომეს და აი ეს ნულოვანი სარტყელი, რომლის გრადუსული ზომა იქნება 15 გრადუსი და მისი ღერძული მერიდიანი გახლავთ ნულოვანი მერიდიანი. ანუ ეს არის ნულოვანი მერიდიანი. პირველი სასაათო სარტყელი, ანუ შემდეგი სასაათო, ისევ 7.5 გრადუსი, ანუ ამის გრადუსული ზომაც ისევ გახლავთ 15 გრადუსი. შესაბამისად, ამ ნულოვანი სასაათო სარტყლის ღერძული მერიდიანი თუ გახლავთ 0 გრადუსიანი, ანუ საწყისი მერიდიანი, პირველი სასაათო სარტყლის ღერძული მერიდიანი იქნება 15 გრადუსიანი მერიდიანი. რა თქმა უნდა, აღმოსავლეთ ნახევარსფეროში. მეორე სასაათო სარტყლის ღერძული მერიდიანი იქნება 30 გრადუსი, მესამესი 45 გრადუსი და ასე შემდეგ. მიხვდით ალბათ ამ დაყოფას. მე-12 სასაათო სარტყლის ღერძული მერიდიანი იქნება 180 გრადუსიანი მერიდიანი. ეს 180 გრადუსიანი მერიდიანი გახლავთ ამ ნულოვანი მერიდიანის საპირისპირო მერიდიანი, რომელიც ნულოვან მერიდიანთან ერთად დედამიწას ყოფს 2.5 სფეროდ. ეს გახლავთ აღმოსავლეთ ნახევარსფერო 0-დან 180 გრადუსამდე და ეს გახლავთ დასავლეთ ნახევარსფერო 0-დან 180 გრადუსამდე. ვინაიდან აი ამ ნულოვან ზოლს ვუწოდეთ ნულოვანი სასაათო სარტყელი და ასე ავთვალეთ, ესე იგი, წარმოვედით ჩვენ აღმოსავლეთით პირველი, მეორე, მესამე და ასე შემდეგ და მოვედით აი ამ მე-12 სასაათო სარტყელთან, სასაათო სარტყლების რაოდენობრივი თვლა გრძელდება ისევ დასავლეთ ნახევარსფეროში და ასე თუ მივადგებით ჩვენ ისევ ამ ნულოვან სასაათო სარტყელს, აღმოჩნდება, რომ ერთი და იგივე ზოლი, ნულოვანი სასაათო სარტყელი, იგივე 24 სასაათო სარტყელი გახლავთ. ანუ თითოეულ აი ამ ზოლს შორის დროის ათვლა იქნება 1 საათით განსხვავებული. მოგეხსენებათ, რომ დრო მეტად სუბიექტური კატეგორიაა და თითოეულ სახელმწიფოს აქვს იმის უფლება, რომ თავისი შეხედულებისამებრ ეს დროითი ცვალებადობა მოახდინოს. მთელი დედამიწის ზედაპირი, როგორც მოგახსენეთ, დაყოფილია 24 სასაათო სარტყლად, მაგრამ ეს სრულებითაც არნიშნავს, რომ ყოველ მეზობელ სასაათო სარტყლებს შორის მხოლოდ 1 საათი იყოს სხვაობა. არის დედამიწის ზედაპირზე ისეთი ადგილები, რომელთა დროც მეზობელი სასაათო სარტყლებიდან მხოლოდ 0.5 საათით განსხვავდება. ეს უკვე თითოეული სახელმწიფოს პრეროგატივა გახლავთ. ახლა კი ჩვენ გავიხსენოთ ერთი ისტორიული ფაქტი, რომელიც გეოგრაფიის განვითარების ეტაპზე მოხდა და ამასთან დაკავშირებით, როგორ მოხდა საერთოდ თარიღთა ცვლის მერიდიანის დადგენა და ვისაუბროთ ამ ყველაფერზე. შეგახსენებთ, რომ 1519 წელს დაიწყო მაგელანის გარსაქვეყნო მოგზაურობა. მოგეხსენებათ, რომ ეს მდინარე გვადალკვივირის შესართავიდან გამოემართა, სამხრეთ ამერიკას შემოუარა სამხრეთით, ეს იყო პირველი გარსაქვეყნო მოგზაურობა, გადმოკვეთა რა წყნარი ოკეანე, მოაღწია მან მოლუკის კუნძულებამდე, აქ კუნძულ მაკტანზე თვითონ მაგელანი დაიღუპა, მაგრამ ექსპედიციამ განაგრძო სვლა და ინდოეთის ოკეანის შემოვლით, აფრიკის სამხრეთიდან გარშემოვლით ისევ დაბრუნდა ესპანეთში. 265 კაცით დაწყებული ექსპედიცია
18-კაციანი შემადგენლობით დაბრუნდა სამშობლოში. ისინი დიდი ზარზეიმით მიიღეს. სებასტიან ელკანო ხელმძღვანელობდა მაგელანის დაღუპვის შემდეგ ამ ექსპედიციას. ეს იყო სამეცნიერო ექსპედიცია იმასთან ერთად, რომ მას უნდა ჩამოეტანა ინდოეთიდან მრავალი სანოვაგე, რითიც ექსპედიციის ხარჯები უნდა დაეფარათ. Და ამასთან ერთად ხდებოდა ყოველდღიური ჩანაწერები მეზღვაურებისა, არსებობდა ამ ექსპედიციის სამუშაო მასალა, ასე ვთქვათ. და მოხდა ასეთი ფაქტი: მიუხედავად იმისა, რომ ისინი დიდი ზარზეიმით მიიღო ესპანეთის სამეფო კარმა, ცოტა ხანში აღმოჩნდა, რომ კათოლიკურმა ეკლესიამ ექსპედიციის წევრები ეკლესიიდან განკვეთა. ეს მე-16 საუკუნის პირველი ნახევარია. ესპანეთში მძინვარებს ინკვიზიცია. ალბათ მათ კიდეც გაეხარდათ, რომ საერთოდ კიდე უფრო დიდი სასჯელი არ მიუსაჯეს, მაგრამ ეკლესიიდან განკვეთა ეს არ იყო პატარა სასჯელი, მოგეხსენებათ, რამ გამოიწვია ყოველივე ეს. აღმოჩნდა, რომ ექსპედიციას ერთი დღე სადღაც ჰქონდა დაკარგული და ამის გამო საეკლესიო დღესასწაულებს არასწორად ზეიმობდნენ და ეს გახდა მიზეზი კათოლიკური ეკლესიიდან მათი განკვეთისა. შემდგომ ყველაფერი აღდგა და დაუბრუნდა თავის ჭეშმარიტ მდგომარეობას, მაგრამ მაშინ ძალიან სავალალო იყო ეს ყოველივე. რა მოხდა? სად დაკარგა ამ ექსპედიციამ ეს ერთი დღე? აღმოჩნდა, რომ 180 გრადუსიანი მერიდიანის გადმოკვეთისას აუცილებელია იმის გათვალისწინებით, რომ დედამიწა ბრუნავს დასავლეთიდან აღმოსავლეთის მიმართულებით და თუ ჩვენ გადმოვკვეთავთ აი 180 გრადუსიან მერიდიანს, რომელსაც პირობითად უწოდეს თარიღთან ცვლის მერიდიანი. ამ შემთხვევაში ერთი დღე უნდა დაემატოს ჩვენი მოგზაურობის მარშრუტს. ხოლო პირიქით გადაკვეთის შემთხვევაში, ანუ აღმოსავლეთ ნახევარსფეროდან თუ დასავლეთ ნახევარსფეროში მოგზაურობ, მაშინ ჩვენ ერთი დღე უნდა გავიმეოროთ ისევ. ხოლო საწინააღმდეგო მიმართულებით გადმოკვეთის დროს ერთი დღე ემატება ჩვენი მოგზაურობის მარშრუტს. აი ეს არ მოხდა, ეს არ განახორციელა ხუან სებასტიან ელკანომ და ამიტომ დაიკარგა ის ერთი დღე. აი ამ შეთანხმდნენ ასე, რომ ამ 180 გრადუსიან მერიდიანს უწოდონ თარიღთა ცვლის მერიდიანი. ეს არის, როგორც უკვე მოგახსენეთ, ნულოვანი მერიდიანის გაგრძელება, ასე ვთქვათ, ერთიან რკალს ქმნის და ყოფს დედამიწას ორ ნახევარსფეროდ, აღმოსავლეთ და დასავლეთ ნახევარსფეროებად. ეს 180 გრადუსიანი მერიდიანი, რომ დავაზუსტოთ, ხო, გადის ვთქვათ, ხმელეთის ნაწილსაც ჩამოკვეთს, ეს რუსეთის ტერიტორია მოგეხსენებათ, და ჩუკოტკის ნახევარკუნძულზე გაივლის. მაგრამ თარიღთა ცვლის მერიდიანი აი ამ სახელმწიფოებრიობის გათვალისწინებით გადის დაუსახლებელ ტერიტორიებზე და ცოტა გადაიწია ბერინგის სრუტეში გაივლის. თქვენ ახლა ხედავთ, რომ ეს თარიღთა ცვლის მერიდიანი წყვეტილი ხაზით არის აი ამ ჩვენს პოლიტიკურ რუკაზე აღნიშნული. ისეთ დაუსახლებელ ადგილებში, როგორც აი თქვა წყნარი ოკეანის ეს მონაკვეთია, პირდაპირ მიუყვება მერიდიანს. მაგრამ სადაც კუნძულთა რკალი შეხვდება, შეიძლება რომ მან ცოტა შეიცვალოს თავისი მიმართულება, სწორედ აქ არის გათვალისწინებული სახელმწიფოებრიობა და თითოეული სახელმწიფოს აქვს თავისი არჩევანი თუ დრო როგორ განსაზღვროს. აი საბჭოთა კავშირის არსებობის პერიოდში, მაგალითად 1930 წელს, საბჭოთა ხელისუფლება მიიღო გადაწყვეტილება, რომ ჩვეულებრივი დროსგან
ერთი საათით გადაწია და ამას დეკრეტული დრო უწოდა. შემდგომ უკვე დამოუკიდებელ საქართველოში ეს დრო რაღაცა გარკვეულ პერიოდზე ჩვენ ისევ შემოგვრჩა. გახსოვთ ალბათ ის პერიოდი, როდესაც ვცვლიდით დროს და გაზაფხულისა და ზაფხულის დროზე გადავდიოდით. ესეც სახელმწიფოს არჩევანია და რიგი ქვეყნები ეხლაც იყენებს ამ ყოველივეს, მაგრამ საქართველოში ეს ასე ბოლო წლების მანძილზე უკვე აღარ ხორციელდება. ანუ არ ვცვლით გაზაფხულისა და ზამთრის დროებზე, არ გადავდივართ ზაფხულისა და ზამთრის დროებზე. 2011 წლის ბოლოს საქმე გქონდა ერთ მეტად უჩვეულო მოვლენასთანაც. კუნძული ტოკელაო, რომელიც მე-13 სასაათო სარტყელში მდებარეობდა, აი ეს დაახლოებით აქ გახლავთ ეს კუნძული, და იგი იმყოფება სახელმწიფო ახალი ზელანდიის დაქვემდებარების ქვეშ. აი ამ კუნძულმა მას ექმნებოდა ეკონომიკური გაუთვალისწინებლობები, ხდებოდა ამ ქვეყნის დროსთან დაკავშირებით, ვინაიდან ის არ იყო შესაბამისობაში მოყვანილი ახალი ზელანდიის დროსთან. და ხდებოდა ისე, რომ თუ ტოკელაოზე იყო პარასკევი, ახალ ზელანდიაზე უკვე შაბათი იყო დამდგარი, ამიტომ მათ მიიღეს გადაწყვეტილება 2011 წლის ბოლოს 29 დეკემბრის შემდეგ პირდაპირ დადგა 31 დეკემბერი. ერთი დღე მათი კალენდრიდან ამოვარდა. უცოტა უფრო ადრე, 2011 წლის მაისში, ასეთივე გადაწყვეტილება აღმოსავლეთ სამოამაც მიიღო და ისინი ერთად გადავიდნენ აი ამ შეცვლილ დროზე. ასეთი რამ ხდება სახელმწიფოს გადაწყვეტილებებით. ეს არაფერი დარღვევა არ გახლავთ. აი, გითხარით კიდეც, რომ შეიძლება ნახევარი საათი იყოს განსხვავება. მაგალითად, ავსტრალია, რომელიც ერთი სახელმწიფოა ერთ კონტინენტზე წარმოდგენილი, შუა ზოლი ნახევარი საათით განსხვავდება მიმდებარე სასაათო სარტყლებიდან. ანუ სულ ორ სასაათო სარტყელში არის წარმოდგენილი. ჩინეთი, რომელსაც გეოგრაფიულად ისეთი მდებარეობა უჭირავს, რომ ხუთ სასაათო სარტყელზეც კი არის გადაჭიმული, ერთი საათი არის გამოყენებული მის უკიდურესი აღმოსავლეთიდან უკიდურეს დასავლეთამდე მთელ სახელმწიფოს ტერიტორიაზე. ერთი დრო მოქმედებს. საქართველო გეოგრაფიულად ჯდება მესამე სასაათო სარტყელში, მაგრამ თქვენს მობილურ ტელეფონებზეც შეგიძლიათ გადაამოწმოთ თვითონ. ყოველთვის, აი როცა ჩავთავთ ადგილობრივი დრო გვინდა რომ ვაჩვენოთ, პლუს 4 ეწერება. ანუ მე-4 სასაათო სარტყლის დროს ვიყენებთ დღეს და ლონდონის დროისაგან 3 საათით განსხვავდება ჩვენი სასაათო სარტყლის დრო. ამდენად ჩვენ დღეს განვიხილეთ დედამიწის დღეღამური ბრუნვა და მასთან დაკავშირებული სასაათო სარტყლები. დიდი მადლობა ყურადღებისთვის.